თქვათ გამოუცდელი საიმის ოთრო ნახევარფინალში ბრძოლის ნახევარფინალში გასასვლელად იბრძოლონ, რა თქმა უნდა იბრძოლებენ ისინი, ასე ადვილად არ დათმობენ, არ შეეგუებიან მარცხს, დარწმუნებული ვარ და აი თუნდაც აი ამ შეხვედრაში მგონია რომ დამტკიცდება ჩემი სიტყვები. ეს არის ვაზარი გიორგი შერაზადიშვილმა 73 კილოგრამამდე წონით კატეგორიის ძიუდოისტები ხვდებიან ერთმანეთს. გიორგი შერაზადიშვილმა ვაზარი შეასრულა და დაწინაურდა გიორგი კვარიანთაშვილთან შეხვედრაში. აი წინვალეგდება ამგვილად წინვალეგდება გიორგი შერაზადიშვილმა შემოქთავაზა, რითაც ვადამდე ადრე დაასრულა ფაქტიურად ეს შეხვედრა, თავისი კონკრეტული შეხვედრაც და თვითონ